ორმოცდაორი ათასი ადგილი და ოცდათექვსმეტი ათასი აბიტურიენტი. საქართველოში ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო. ბათუმის საგამოცდო ცენტრში 1693 აბიტურიენტი იყო რეგისტრირებული, აქედან 32 გამოცდაზე არ გამოცხადდა. აჭარაში კიდევ ერთი საგამოცდო ცენტრი ხულოს მუნიციპალიტეტში მუშაობს. გამოცდების პროცესს 114 კოორდინატორი აკვირდებოდა. როგორ ჩაიარა ეროვნული გამოცდების პირველმა დღემ? მარი ბოლქვაძე გიამბობთ. Წყობრად და ერთი ნაბიჯი წინ ახალ ეტაპზე დღეიდან 16 ივლისის ჩათვლის სკოლის დამთავრებულები სტუდენტის სტატუსის მოპოვებისთვის საკუთარი შესაძლებლობების დამკიცება შეეცდებიან. პირველ გამოცდას კი ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩააბარებენ. აბიტურიენტების განწყობა პირველი გამოცდის წინ ემოციური, მაგრამ ოპტიმისტურია. საერთოდ არ ვინერვიულობ, თავი საერთოდ გამოცდებზე უფრო ისეთ ემოციებით დაკრთული იყო და უფრო ვინერვიულობდა. ეხლა დაცული ვარ ყველანაირი ემოციის ან და კარგ განწყობაზე ვარ და იმედი მაქვს მაქსიმალურ ქულას გამოვიდა. ილიას უნივერსიტეტში ვაპირებ ჩავარებას ბიზნეს ადმინისტრირებაზე და მენეჯმენტზე. საკმაოდ მომზადებული ვარ და ვფიქრობ ჩავაბარებ. სამედიცინოზე ვაბარებ, განწყობა ნუ ცოტა ვღელავ, მაგრამ რა ვიცი, სადაც მოვიკრებ რომ ყველაფერი გავაკეთო და მოვხდე იქ სადაც ვინდა. საგამოცდო ციებსხელება ბათუმის საგამოცდო ცენტრში დილიდან დაიწყო. აბიტურიენტებმა რეგისტრაცია 8 საათზე გაიარეს. 9 საათიდან კი მათ დავალებების შესასრულებლად 4 საათი მიეცათ. დღის მეორე ნახევარში იგივე პროცედურის დაცვით დაიწყო მეორე ცვლის გამოცდა. ეროვნულ გამოცდებს დღეს გამოუცხადებლობის გამო რეგისტრირებული 1693 აბიტურიენტიდან 32 გამოეთიშა. სხვა სახის ხარვეზი საგამოცდო პროცესში არ დაფიქსირებულა. მეორე ცვლაშიც გახლავთ 57 სექტორი და დარეგისტრირებული გახლავთ 855 აბიტურიენტი. არავითარი პრობლემები არ შექმნილა. კიდევ ერთხელ ვადასტურებ და ვაცხადებ, რომ იყო მშვიდობიანი გარემო და წარმატებით ჩაიარა საგამოცდო პროცესი. პირველი საგამოცდო დღე დარღვევების გარეშე დასრულდა ხულოშიც. ქართული ენის და ლიტერატურის გამოცდაზე რეგისტრირებული 124 აბიტურიენტიდან მხოლოდ 2 არ გამოცხადდა. აღარ ნერვიულობ იმდენად დანარჩენ გამოცდებზე, იმიტომ რომ უკვე მივიღე გამოცდილება. დღეს მქონდა ქართულში გამოცდა. ძალიან იოლი იყო ყველაფერი, ისეთ საკითხები არ იყო, რაც გავლილი არ ქონდა და პროგრამულად რაზეც წარმოდგენა არ ქონდა, ძირითადად იყო ესეს ტიპის თემები იყო დასაწერი. გამოცდა მიმდინარეობდა მშვიდ გარემოში, დაცული იყო ყველა წესი, ყოველგვარი ექსცესების გარეშე ჩაიარა. ტრადიციულად წელსაც ზაფხულის თაკარამზეს მოთმინებით გაუძლეს აბიტურიენტების გულშემატკივრებმა. მშობლების და შვილების მოლოდინი ოპტიმისტურია. რეპეტიტორებთან ინტენსიური მზადების შემდეგ ისინი გამოცდებზე დადებით შედეგს ელოდებიან. ბავშვები უკვე შეჩეულები არიან ამ ეროვნული გამოცდების მიმდინარეობას და ასე გონია რომ წარმატებით ჩააბარებენ. ნამდვილად უნდა გაამართლოს, ძალიან კარგად მეცადინეობდა. დაწვრთული იყო და კმაყოფილი იყო თავისი მეცადინეობით და ნამდვილად ალბათ გაამართლებს იმედებს. ძალიან კარგი განწყობა და მოლოდინია, შვილს ახლავა რა თქმა უნდა. და ყველა ბავშვს უსურებ წარმატებებს, ყველაფერს საუკეთესო სურსურებ ახალგაზრდა თაობას. ძალიან კარგი სიტუაცია იყო, 7. თავის ტესტები ნორმალური, არც თუ ისე რთული. ჩემთვის არ იყო რთული. რავიც გავეცდა ნახოთ. მარტივი იყო თუ ადამიანი ან აზროვნებს ან რაღაცა ოდნავ შეუძლია რაღაცა რომ გააკეთოს დაწერს აუცილებლად და ყველა ჩავბარებს და ყველა წარმატებებს უსურვებ. თანაბრად იყო ყველაფერი რა, ლოგიკურად თუ უნდა გამშალა და თან ცოდნაც უნდა ქონოდა საკმარისი. სადაბარებ? ვაბარებ ხელოვნების უნივერსიტეტში არქიტექტურაზე. აბიტურიენტ და უსაფრთხოებისთვის დილიდან საგამოცდო ცენტრთან მობილიზებული სასწრაფო და სახანძრო სამსახურების დახმარება საჭირო არ გამხდარა. გამოცდების მიმდინარეობას გაეცნო რეგიონის განათლების მინისტრის, რომელიც წლების განმავლობაში ბათუმის საგამოცდო ცენტრს ხელმძღვანელობდა. ბათუმის საგამოცდო ცენტრი ჩემის აზრით ერთ-ერთი ყველაზე უფრო კარგი ცენტრია, ჯერ თავისი ადგილმდებარეობით, აუდიტორიების ფორმით, განათლებით და ნუ პლუს ეს ადამიანური ფაქტორი, რომელიც გასათვალისწინებელი. ნუ ერთ-ერთი დარჩა, რომ ახალგაზრდებმა ისწოდნენ, რომელიც მათ დააგროვეს სკოლაში, შემდგომ როდესაც ემზადებოდნენ გამოცდებისათვის, მოიტანონ საგამოცდო ცენტრი და წმარ გარემოში არიჩქარონ დროს საკმარისი ემიგონ, მიიღონ ის შეფასება, რომელიც მათთვის სასურველია.
გამოცდას ქართულ ენასა და ლიტერატურაში ხვალ აბიტურიენტების მომდევნო ნაკადი გაევლის. 80 მაქსიმალური ქულიდან მათ ბარიერის გადასალახად 21 ქულა უნდა დააგროვენ. ზოგად უნარებში 24, უცხო ენაში 21, ხოლო სხვა დანარჩენ არჩევით საგანში 21 და ნაკლები. 2 ივლისიდან საგამოცდო პროცესს სასერტიფიკაციო გამოცდის ჩასაბარებლად პედაგოგები შეუერთდებიან. 7 და 14 ივლისიდან კი მაგისტრობის და გრანტის გაუმჯობესების მსურველები.